პირველი ლედი სამტრედიის სამედიცინო ცენტრის საქმიანობას გაეცნო. სანდრა ელისაბედ რულოვსმა პირადად შეამოწმა კლინიკის მზადყოფნა ახალი სადაზღვაო პროგრამის ბენეფიციართა მისაღებად. პირველმა ლედიმ სამედიცინო ცენტრის თანამშრომლებთან ერთად ჯანდაცვის რეფორმის ძირითადი მიმართულებები განიხილა, ყურადღება გაამახვილა სამედიცინო პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლების აუცილებლობას. Citrus სექტემბრიდან გეკნება ათასობით მეტი პაციენტი. Ეს თვირთი უფრო ოჯახის ექიმებზე გადავა პირველ რიგში და მე გადანაცილდება სპეციალისტებზე. მაგრამ მე მგონი თქვენ ამისთვის მზადა ხართ, უკვე ამხელა გამოცდილება და აი ვიცი სამინისტროდანაც იქნება აუცილებლად კადრები, ვინც დაგეხმარება ადგილზე, რომ ეს ყველაფერი უმდგივნეულოდ გადავიდეს უფრო დიდ მასშტაბებში. მიმართავთ ხომით ყველა პენსიონერს, ყველა 0-დან 5 წლის ჩათვლით ბავშვს და მის მშობელს, ყველა სტუდენტს, ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, რომ მიმართონ ლიბერტი ბანკისა და საქართველოს ფოსტის ფილიალებს ნებისმიერს ქვეყნის მასშტაბით და თუ მათ არაუღიათ სადაზღვაო პოლისი სასწრაფოდ მოიპოვონ ეს პოლისი. საჭიროა უკვე დღეიდანვე გადაიდგა სხვა ბიჯები. Ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ბუნებრივია მათგან ჩვენ სიტყვიერა და შემდეგ ფერითად დახმარება აგვიქვეს რიგების მოწესრიგებასა და აი ორგანიზაციულად აი ამ საკითხის უმთლიანად ჩატარებას.